ავიდე და ერთ შენი ისტორია. სულ რო გინდა მომიყვე და. ზაირა და ჟორა ერთ საავადმყოფოში მუშაობდნენ. ხო, შენი და და შენი ხო და საქმო რომ მომავალი. ა? შენი მომავალი ქმარი თქო, ხო. ხო. ჟორიკოს რო ხო და ეძახი გიო. ჟორას ძალიან მოსწონდა ზაირა თურმე ახლა. ზაირა სულ ყველა ჩვენ დები საჩვენებელი თითით ვიყავით სულ ყველასთვის და ხო და ისა მე ეხლა ჩემ დას უნდა დავხვდე სადგურშიო ჩამოვალ. ხო და მერე გუკითხია ჟორას ვინ არის შენი დაო, რას აკეთებს, რას მაშობაო, რას საქმიანობსო რამეო. გათხოვილია თუ არაო. ხო ხო და რო უთხრა რომ არ არის გათხოვილიო. აბა მეც შენთან და აღა არა, დამხვდა და რა ნახაო, ხო? დამხვდა, მაგრამ რა ნახა? რა ნახა? მერე ხო. მოგეთ ისე მომეწონა რომ ერთი დღე არ დაუტოვები ვარ მარტო. რამდენ ხანში დაქორწინდით, რო გაიცანით ერთმანეთი? რა რამდენ ხანში და ერთ თვეში მე მგონი. ერთ თვეში. ხო. ე და შენ? აბა იმ წუთში უნდა და წავეყვანე, მაგრამ ვინ წაყვა? ჩემი იმერად ჩვენი კანონები გვაქვს და არ შეიძლებოდა უცებ. როგორ შეიძლებოდა?